Power League ში რაღაც ესე გიჟე უნდა ხდებოდეს. მოდი ევა ვნახოთ ერთი რამბები გვაქვს Power League-ისკენ. გადავიდეთ აქ. Power League solo იყოს ატომაც არა და ისიც პაიპერი სკინი, რომელიც აღებისთვის ჭირდება უბრალოდ 60 რაუნდის მოგება. მოდი საერთოდ გავტესტოთ, როგორი სკინი არის და ღირს თუ არა ამისთვის 60 რაუნდის მოგება. ხო, ოღონდ იცოდეთ, რომ 60 რაუნდს რომ მოიგებთ, პირდაპირ ვერ მიიღებთ სკინს. 25000 უნდა კონდეს ან აკაუნტზე. Star point-ი. Boom, აი ესეთი ძალიან მაგარი ეფექტი ამ პეპლის. ნახეთ. აი ეს ციგიშია. Gadget-ზე თუ არის, აბა პეპლის ეფექტის ნახოთ. არ არის gadget-ზე, ნუ ბაბა რა თქმა უნდა იქ, სუპერზე. აი ესეთი რაღაცნაირი ვერ მოხდი რა ნე სუპერია, მაგრამ რაღაცნაირი არის აშკარად. რაღაც ყოვილები ცავსე. რაღაც უბიძურებს ხრისგან. ვაშკარად ყოვილებით ათ პეპლებით ასავსე. ასევე პაიპერზე ძალიან საინტერესო ამბავი ხდება. ნახოთ ჩვენი პაიპერი რა აქვს პაიპერს ბოლო მასტერიზე, ანუ მასტერი ტაიტლზე, ანუ მასტერი წოდებაზე რა აქვს პაიპერას. მოდი ნახოთ და ისიც. ზე სნაიპერი. იმე სუპერ დუპერ მაიმუნობა სნაიპერი აქვს ჩვენს პაიპერას ესეთი. თუ აიყვანთ გოლდსამზე, რაც 24800 მასტერის აგროვება, რაც ძალიან ბევრია უბრალოდ. დავიდა, ნახოთ Power League-ში რამბებია. ყველა ორენჯი პაიპერი ამ ნოვიღო, იმედია სხვა არ დამასწრებს აღებას და ნახოთ ახლა როგორ ჩაივლის ეს ამბავი. პირველივე აღება ჩემზე არის, მაგრამ ჯერ უნდა ბანი დავადოთ, იმედია ბანსაც კი არ დაადებენ პაიპერს. მოდი ბის დავადოთ ბანი და ნახოთ როგორ ჩაივლის ჩვენი ამბები. არა, ჩემიანი ადებს. არა, იგარდადო. კი არა, და როგორ ვაჩვენო რომ პაიპერი მინდა? პაიპერს არ დაადო ბანი. შენუბო, ჩემიანმა გამიფუჭა ცხოვრება. ეხლა რა გავაკეთო, რა ვირჩი პაიპერის არჩევა მინდოდა. შორს ფროლ ბელი, ფრუკი აში გვინდა, შენუბო ბელი იქნება ყველაზე მაგარი. ციო. ეც გიო. შორს ფროლი პაიპერი თორა ბელია, ში ორი გამორჩეული სლაიპერი გუნჩი. და ამენდი, მენდი მყავს ატოვი ხებელი. თან ბაუნტიში, რა მინდა და ბელი. მაგრამ იყოს ნახოთ რა გამოვა. მოდი გადავხედოთ რა gadget-ი გვაქვს აქ. იყოს ეს, რომ დაუდოთ იმის რამე რომე. და ეს მეორე რა შეება? Super Opponent Reload Time. ა, ბობა. ეს ჯობია. Super Resource Gun-ი ფარი გვედება მაგ. ეს Reload-ის მაიმუნობები არ მაინტერესებს. ეი, აქაც ყიდო და ამატეს რა. მანდაც უნდა იყოს შემეზი ტყვეები. Zeus. XX. ეს. რაღაც ჩითერია. წავიდა ბიჭები, მოგების დროა. აბა ქროკოკ. ოპ. კაია, კლონვა ჩაგიშვა. ო. კაი მოიხსენს, აი გმალობათ რომ მოხსენ. დიდი მალობა. ვერ დავეხმარე ლეონას. კი. ოკეი. აუ, სად გახტა ნახე. ოჰო, გამკრალი მოკალე ნახეთ. მაგარი მაიმუნობა მოხდა. მიდი გადადე უკან. ჩეთერი არის ბელი რა. ბელი მაგარი მაიმუნობა ვიღაცა. ეჯობით კარგად მიდის ჩვენი საქმეები. ვოჰ, არასწორი კაცს გავარტყი. კლონი კიდე ყავს, ამდენი კლონი გამოიყენა, მე მეგონა აღარ ყავდა კლონები. თან მე მეგონა კლონის garaში შემოწმებდა. შეხა რო აღარ ყავს ვიცი, სამი კლონი ყველა ვარენჩი გამოყენებულია. ოპა, შენელებო დაიდო ბიჭები მან ვიღაცას. შენ გავგეკენებინოთ. სად არის? ამოგვიქაჩეს ნახე, სურჯმა დაიწყო თამაში და თამაშიც წავაგეთ. აუ, ეს სურჯი დაკარგაც დახტის. აუ, ძლივს დავიჭირეთ. ეე, გამკრალი მანდ უნდა ყოფილიყო, საწავიდა ბაქარი? სად გაქრე გმაიმუნი? როდის მოასარი მაქალაზე გაქცევა? ოი ოი ოი. ეე, გადავ. ბოლო წამს აღაზი შეაკვდა. ჩემი კა ლეონი სად არის? ლეონი რანდაი და თამაშობს.
კაი, პირველი წავაგეთ არ უშავს, შანსები კიდეგო. ერთი მეც უნდა წავიღოთ, მოგება რომ ერთი რაუნდი მოვიმატოთ. ჩემი ნებ ვაფშე ასაკეთებს სტომკომ. რაც არა, ცოტა სამუშე მომგონი. აი კარლი პირველი სეზონიდან აქ ყოფილი. ჩემნაირი აიკონი აქვს პირველი სეზონის. კაი, გაჯეტები იტვირთება ესე იგი, ხო როგორ ჩანს? ეს კაია, გავაუქმე თორე. ჩემ გაჯეც გავუქმემდა მე. ეე, სად გაიქცა? მე მონურიოტის. კაია გადაიცი. ვერ გადასცის? ოო, სად გაიჩთა ლევნა? აი ეს იყო წინას ეს ვიგებდი და მე წავაგეთ. მაგრამ ეხლა ყველა ვარინჩი გონია რომ მოვიგებ. გადაიცით ბატონებო. კიდე გადაიცით, ნუ გერიდება. მანეც ხოცავენ ჩემი სროლის ამსახურებით. აია იმას სუპერი კიდე ადებს ხო? დავო, რამდენი სიცოცხლე გაქვს? ორი ნასროლი რატო არ იყო? რა 2000-ს ვუყავს სუპერი დადებული მეტივე რა? აუ მაგრად ბიტურება ართი უფრო მეც ატო უყავს, ამას სუპერი ჭირდება ეგ რო გააკეთოს, იმას არაფერი არ ჭირდება. ამ რა ქნა ძალი ოქცა? ლება რო სუპერი მოიშორებინა? მაგრამ ძალიან გავონოთ გვერდ უკვე 34 ძალიან უბედურება. კაია. არა ძალიან მაგე ბელი უფრო მაგარია, კიდე კაი მინდი არა ვიღე მარცხი. ბელი უფრო გასართობია ვიდრე ბენდი ახლა ამ შემთხვევაში. მაგრამ მინდი თაიქინა ბახ გავარტყავდი რა, ეგ იქნებოდა მაგარი. შეო 1-1 დაიძაბა სიტუაცია რა როგორ ჩაივლის კაცობრიობა აზიარა როგორ ჩაივლის ელიამბავი. ობაც გავიდა ბიჭები. ოო დაძაბულობა სერიოზულია. ოპ იტაპი ვიპოვე ორივე თან. გაიე მოიხსნა. გაიე ეგეც მოიხსნა. აჰა ბაქარი. გაი ძალიან ცუდად მიდის საქმეები. კაი. ძალიან ბევრი მაგ ჩემ თავზე აღებული. ბევრი ვასკლავით მოძრაობ ძან. კაი. მიყოს გამქრალი ლეონის აგდება რა. კუმფრე მაგარი არის. უკვე გაქცევი სიმეტი რო აქვს და რეალურად ვერაფერი ვერ გამოსდის. კაი მე მინდება. ოიეი, ლემონ, ვაფშე სხვაგან გავუხვიძიმო. მაგარი სუდი გზით ახვეთ. ეხ, სუჯი შორსო ისვის ეგა მაიმუნდობ. არ უნდა შეიცუშვის როლა. წავშალით ეგ ფუნქცია. შემიკია სუპერი აცლი. ოი, იმე საწახვედიჩი. ისთა მიხვედი. რამიკიყვანა. კანტა უ დან ბიტურიბა ორი ქულა განსხვავება. დეფი ჯობია ვითამაშოთ. აუ რა ყველაფერი გაიცილა. ჩიმიაი ორასი ნიჩია აუ ერთ მაიმუნობა ლურჯმა მოიგო. ტიმიკაია მაიმუნა ნერე თაიცილა უცებ ყველა ბოლო სამიტყვე იმ სურჯმა. საერთოდ ვერ გამოუცანი სად იქნებოდა. წავიდა ჩოლები ნოკაუტი აღონ მოდი აი იყოს ეს. ვიცი ეს რომელია. უკარვაგდებს ის არის და ეს არის რო პოულობს ხო? და ბუჩქები რა როგორი ნოკაუტია ეს? ა რენდომი ასე რა იქნება. ა მოდი ეს იყოს მაშინ. ო, ცო ბუჩკი დავიღოთ აქ. აქ უკვე ბუჩკი გვინდა. ოპ, ისქია. ანუ ბუჩკინან უფრო მეც ისურვით.
ისე თქვენ ისეთ რომელი სკინი უფრო მაგარია ეხლა რაც მაქვს ვაიპერზე თუ რაც იყიდება ეგ სკინი მე კომენტარ ან ახალი სკინი თუ რაც მაქვს უკვე ობა სამი ერთად გავარ ეგ იცი ეს ჩნავს დაგებას აგარი უბედურება მოხდა ბიჭებო ციო კაია სამი ერთად თავიდან ვიყავით მე გავიყავით ეგ უკვე მოგებას ნიშნავს რომ იცოდეთ აი გაბოთაგებო ეს ყობილი კი არა უბრალოდ მე გავიყავით და აх ხელ მოვასწარი ესო მე სროლა მოგებული იქნებოდა ა პრინციპში არა გაჯეტები ჩართო იმან და მაინც არაფერს ვისაუბრი სამი ერთზე ტოვებს ეხა ედგარას ეს ოტისა და მაგის გამო წავაგეთ ვсё წავაგეთ ის ერთი სამზე უკვე აღარაფერს ისევს როცა იცი რომ შენიან მოვნა შეუტიოს ჯობია შენ შეუტიო ბარი რო ესე აღარ დარჩე დროგ შანსები ბევრად ნაკლებია იმედია სუპერს არ გამოიყენებს და შემდეგ რაუნდზე დაიგტოვებს მაგრამ ონი გამოიყენებს ისეთ ვიღაცა შანსი აა და მოიყენა გადაო პროფესიონალთან გვაქვს ექმე ნეიტ კაი ძალიან სამი ერთად გავართ და მაგენ წაგვეგები კაი ოპ მინუს 1 აია ერთი დაგვჭა. ჯობია მალე მივიდეთ ჩვენ სანამ ედგარ მოუხსნია. ეგარი. აი ისეთი სუპერ მაინდ სნაიპერობები ქონდა. ორივე სნაიპერი თუ ვიწოდეთ. თუ მოგწონდა ვიდეო ლაიქი გამოიშვი, ეს კი წინა ვიდეობია. ნახვამდის.